Avrupa Maksimumi. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა თაობა მაქსიმუმი, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემას კი დაუთმობთ სპორტს და გაგაცნობთ 21 წლის მძლე ოსანს, რომელმაც ჯერ საქართველოს ჩემპიონატი მოიგო, შემდეგ კი მალტაში ევროპის ჩემპიონატის ლიცენზიაც მიიღო და სწორედ ახლა ამ ჩემპიონატზე გასამგზავრებლად ემზადება. თუმცა ჩემპიონატის დეტალებზე, წარმატებასა და თავის საკუთარ საქმიანობაზე ჩვენი სტუმარი მინდია ენდელაძე თავად გვესაუბრება. მოგესალმებით მინდია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვიდრე ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე ვისაუბრებდით, რომელსაც უკვე მზადები, მოდით ვისაუბროთ პირველ რიგში მალტაზე. მალტაში რა ჩემპიონატი იყო, როდის გაიმართა და როგორ მოხვდი ამ ჩემპიონატზე პირველ რიგში, ამაზე რომ ვიტყვი. ბევრში მოგესალმებით, დავიწყოთ იქიდან, რომ თბილისში ტარდებოდა ევროპის ჩემპიონატის საგზური, ესე რომ ვთქვათ, თბილისში მან წყდებოდა, ვინც მოიგებდა და ანუ შედეგი იყო საჭირო, ის მიდიოდა, მარტო მოგება არ წყვეტდა, მოვიგე, შედეგიც გავაკეთე და შემდეგ მომოგო ევროპის ჩემპიონატის საგზური, სადაც 25-26 ივნისს ჩატარდა ეს ჯიბრი. ნუ არავინ არ მოველოდებოდა, ზოგადად კი არ კონკრეტულად არც მე არ მოველოდებოდი, რომ მოვიგებდი და გამოდიოდი 400 მეტრ დისტანციაზე. ძალიან კარგი შედეგი. ასაკი არისო, ასაკი არისო შეზღუდული, ანუ გუნდური დიდების ევროპის ჩემპიონატი იყო, ამიტომ ყველა შეეძლო ნებისმიერ ასაკს გამოსულიყო და მიიღო მონაწილეობა. რამდენი ქვეყანა იღებდა მალტაში მონაწილეობას და საქართველოდან რამდენ, ასე ვთქვათ, კაციანი ნაკრები იყავით, რამდენი სპორტსმენი დაკომპლექტებული? საქართველოდან იყავით 25 კაციანი შემადგენლობის და 11 ქვეყანა მონაწილეობდა ევროპის ჩემპიონატზე. 400 მეტრი მოგიწიათ, ხო, კარტონი როგორც აღნიშნეთ. რამდენად რთული იყო ეს ყველაფერი და რამდენად იყო თქვენი გუნდი ამისთვის მომზადებული და რაც შეეხება მოწინააღმდეგეებსაც, რომ გითხრათ, რამდენად რთული იყო მათთან ასპარეზობა? ძალიან კარგად იყო გუნდი თავიდანვე მომზადებული, მაგრამ კონკურენცია იყო ძალიან დიდი. თავიდან 400 მეტრზე გავდიოდი რეიტინგით 11-დან, თითქმის ბოლოს წინა ვიყავ, ანუ მეათე ვიყავი, არავინ არ მოელოდებოდა თუ მე მას შევძლებდი და მოვიგებდი, მაგრამ მოხდა ისე, რომ ძალიან თავისუფლად გავედი და შედეგი პირველი ადგილი დაიკავა, ხო? ზოგადად ჩვენი ნაკრები, საქართველოს ნაკრები რა შედეგით დაბრუნდა? ძალიან კარგი შედეგები დაბრუნდა. 11 პირველი ადგილი, 9 მეორე და 3 მესამე ადგილი, თუ ზუსტად მახსოვს, ესე არის. და საქართველოს ისტორიაში მოხდა პირველად ის, რომ საქართველო გუნდურში დაიკავა მესამე ადგილი. ეს ძალიან კარგი იყო მძლეოსნობის ფედერაციისთვის, ჩვენთვის და ძალიან გასახარი იყო ყველასთვის. გარდა იმისა, რომ პირველი ადგილი დაიკავე, აქ კიდევ ერთი სიახლე არის, რომ შენ უკვე კიდევ ევროპის ჩემპიონატზე მოიპოვე ლიცენზია. ამ ჩემპიონატის შესახებაც რომ გითხრა, მინდია რამდენიმე სიტყვით, რა ჩემპიონატია, როდის გაიმართება, თუ რა თქმა უნდა არის უკვე დეტალები ცნობილი შენთვის? ევროპის ჩემპიონატზე მარტაში, როდესაც ვიყავი, მან იტალიას ჭირდებოდა ლიცენზია, ანუ 400 მეტრ გარბენში, ნუ 800 მეტრ გარბენში სადაც დავრბოდი იყო, მაგრამ 400 მეტრ გარბენში პირველ დღეს მოხდა ისე, რომ შევასრულე ოცლანდელების ლიცენზია და 20-ში გამართება იტალიაში, ქალაქ გროსეტოში, ეს შეჯიბრი და ვიცდები, რომ ძალიან დიდი შედეგებით, კარგი შედეგებით დავბრუნდე უკან. საქართველოს ნაკრებიდან მხოლოდ შენ მიიღე, ხო? მორბენლებიდან მხოლოდ მე მაქვს ლიცენზია. ნუ ვარც ზოგადად 3 არის: ბადროს ყორცნელი და უროს ყორცნელი და მორბენალი, ერთ-ერთი მე ვარ. მორბენალი მხოლოდ შენ ხარ. როგორ ამზადები ამ ჩემპიონატისთვის? რა იმედებით ხარ განწყობილი? ძალიან მაგრად იმზადებით მე და ჩემი მწვრთნელი. ნუ მალტაშიც ისე იყო, რომ არავინ არ ელოდებოდა ჩემს მოგებას, მაგრამ მოხდა ისე, რომ ევროპის ჩემპიონი გავხდი და ესე წარმატებით მინდა რომ გავაგრძელო. ძალიან კარგად ვართ იმისთვის, რომ ვიასპარეზოთ ძალიან კარგად იტალიაში და ვნახოთ შედეგები. ახალციხეში ვემზადები. იტალიაში მოგიწევს არ მხოლოდ ახალციხისა თუ სამცხე-ჯავახეთის, საქართველოს სახელით მოგიწევს ასპარეზობა მხოლოდ შენ ციკლში, რა თქმა უნდა. ეს შემთხვევაში რამდენად მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლოა, რომ საქართველოს სახელით უნდა გამოყვიდე? ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად, ძალიან გასახარია და ზოგადად თუ კარგი, რა თქმა უნდა, თუ კარგი კი არა, ძალიან კარგი შედეგებით უნდა დაბრუნდეთ უკან და ყველასთვის კარგი იქნება, ალბათ ყველასთვის გასახარი იქნება.
ფედერაციისთვის, ზოგადად საქართველოსთვის და რა თქმა უნდა ახალციხეში ძალიან. ა რამდენ მეტრზე უნდა იყოს? 400 მეტრ 400 მეტრის დისტანციაზე 400 მეტრზე შევასრულე ლიცენზია და შედეგად 400 მეტრზე ვიესპარიზებ იქ. ა გარდა ბოლოთვეებისა საქართველოს ჩემპიონატის შემდეგ მალტის და ახლა უკვე მსოფლიო ჩემპიონატისა თუ გქონია ადრეც გამოცდილება ესეთ მასშტაბურ? არა, არა, პირველი მონაწილეობა იყო ჩემი ეს თქვა საერთაშორისო ევროპის ჩემპიონატი, პირველად გავედი ზოგადად მე საზღვარგარეთ შეჯიბზე და მოხდა რომ ისე რომ პირველი შეჯიბზე ევროპის ჩემპიონი გავხდი და თავიდან დაახლოებით 2 საათი 3 საათი ვერ ვიაზრებდი თუ მე ევროპის ჩემპიონი ვიყავი, ჩემი მეგობრებიც კი მეუბნებოდნენ ევროპის ჩემპიონი გახდი, არ გჯერავ, ამის თამე. ძალიან დიდი სიხარული იყო ყველასთვის. ა შენი ოჯახი, მეგობრები, როგორ ხვდება ზოგადად ამ ყველაფერს, რამდენად გიწყობენ ხელს შენს კარიერაში, რომ შემდეგშიც კიდევ გაახერხე? შეწყობა ძალიან დიდია. Ну, პირდაპირი გადაცემაც იყო მალტიდან, ძალიან გახარებულები, რა ვიცი, ყველანაირად ემოციები, საოცე რო დაბრუნდი, ყველა მილოცავდა და ჩემთვისაც ძალიან სტიმულის მომცემი იყო, ესე ვთქვათ, შემდეგითვის მაგალითად იტალიაში დაასპარეზო, ძალიან მაგარია, რომ ესეთი სტიმული მაქვს მათგან. ზოგადად რამდენი ხანი რაც დაინტერესებული ხარ ამ სპორტით, რამდენი ხანი რაც ემზადებს პირველად ახალციხეში მოხვედი და ახალციხეში დაიწყე? პირველად მიედი ციგომასწავლებელთან, 2 წელია რაც დავდივარ, მოკლე ხანია, მაგრამ შედეგები არის ჯერჯერობით ისეთი, რომ შეგვიძლია ვიასპარეზოთ ევროპის ჩემპიონატზე, ნუ საერთაშორისო შეჯიბრებებზე. ა თუ აპირებ საერთაშორისო შეჯიბრებებზე მონაწილეობას, უფრო ასე ვთქვათ, წლების შემდეგ თუ იქნები კიდევ სპორტის ამსახებაში და ზოგადად თუ აპირებ ამ კარიერით, კარიერის გაგრძელება შენი საქმიანობის? ჩემთვის სტიმული იყო, რომ სანამდეც ალბათ შევძლებ იქამდე გავყვები ამ სპორტს. ჩემთვის როგორც ნარკოტიკი, ნუ არ ვიცი მე როგორია, მაგრამ როგორც ამბობენ, ჩემთვის ეს ნარკოტიკია, ძლევოსნობა ძალიან მიყვარს და რა ვიცი. მაგწესეს ეს პროფესია, რატომ დაინტერესდი მაინც და მე თვითონ ძლევოსნობით? თან 17 წლის ასაკში დაიწყე ხო უკვე ასპარეზობა? საკმაოდ ასე ვთქვათ გვიანაც. კი, გვიან იყო, უკვე დავიანებული იყო, ნუ რა ვიცი, როგორ გითხრათ. იყო ესეთი მომენტი, რომ ვარჯიშობდნენ ბიჭები, უყურებდი მანამდე თამაშობდი, რეგბისტი ვიყავი. ძალიან ბევრს დავარბოტრენ და მეც მინდოდა რომ ვერბინად ერთი ტრენერს თხოვე ბატონ ზიგოს, რომ თუ ამიღებს თქო დროს, მაინტერესებს ეს წრეს რამდენ ხანში მოვალთქო და კი რა პრობლემაა. და დაახლოებით 400 მეტრიანია ჩვენი სტადიონი, 200 მეტრი გავიარე, უკვე გავჩერდი, აღარ შემეძლო და ну метки როგორ მე როგორ ვერ ნავირფინა 400 მეტრი ბოლომდე თქო და თუ შემ თუ მიმიიღებ თქო რომ ვივარჯიშო თქვენთან, კი რა პრობლემაა, ბატონო ზიგომ და აქედან დაიწყო და ნუ ეხა ბოლომდე მივიდივარ 400 მეტრს. რა გქვია დაანებე თავი ამ ამაში? დატომ ერთის პოპულარული პოზიციები კი არა და სპორტი არის დღეს საქართველოში რაგბიც, რატომ და რატო წვიტე რომ დაგენებები ჩვენთან უფრო როგორ თქვა ესე მოყარული დონე იყო, არ იყო დიდი დონე რო გეთამაშა რა, ძალიან ფინანსები ჭირდებოდა, ანუ რაღაც რაღაც გარკვეული და მაგიტომ შევეშვი რაღაც გადმოვიდი. ახალციხეში ეხა ძლევოსნობაზე გვაქვს ფინანსები, თვითონ ახალციხის მერია გვაქვს ფინანსებს, როგორც მივდივარ ჩეჯიბრებებზე ქალაქ თბილისში. ნამდვილად მაყოფილი ხარ ახლა ორი მომზადებით, თქვა გაქვს სურვილი რომ უფრო შორს წახვიდე და მით უმეტეს თუ აპირებ სპორტული კარიერის ძლევოსნობაში გაგრძელებას უფრო თბილისში და ნახოთ ჯერჯერობით გეგმებში არაფერი არ მაქვს, შეიძლება არ ვიცი. პროფესიით ვინ ხარ? პროფესიით ეკონომისტი გახლავართ. თუ აპირებ ამ კუთხეში მუშაობა საომავლო თუ ძირითადად პროფესიით სპორტს დავუშვი? აა ძირითადად უფრო მე გადახრელი ვარ სპორტისკენ და ამიტომ ცოტა სწავლა გვერდზე მაქვს გადაწეული, მაგრამ სწავლაც ძალიან აუცილებელია. ძალიან კარგი. და ბოლოს რომ გითხრა უკვე შენ საომავლო გეგმებზე, რა გეგმები გაქვს მომავალში სპორტთან დაკავშირებით, ძლევოსნობასთან დაკავშირებით და მოლოდინებზე კი გითხარი რამდენიმე სიტყვით იტალიაში უკვე ევროპის ჩემპიონატზე, რა უკვე რას ფიქრობ შემდეგ, რა იქნება, როგორ აპირებ გაგრძელებას? ნუ ჩვენი ერთ-ერთი გეგმა, ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ მოხდეთ 2020 ტოკიოს ტოკიოში ოლიმპიადაზე, ეს რა ვიცი ძალიან შრომატევადი იქნება, მაგრამ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ჩვენ იქ მოხვდეთ, ვაჩვენოთ კარგი შედეგები, ნუ ეს იქნება ძალიან მაგარი 2020 ტოკიოზე. ნუ ჩვენი გეგმებია და ნახოთ როგორ გახორციელდება, ძალიან გვინდა რომ მოხვდეთ.
ანუ ევროპის ჩემპიონატი შანსები რეალურია რია შანსები რეალურია თუ კი მომინდომებ თუ ვარჯიშად ყველაფერი გამოკვიო რა თქმა უნდა აუცილებლად მადლობა მინდია მადლობა საინტერესო საუბრისთვის წარმატებებს გისურვებთ იმედი გვაქვს რომ უკვე ევროპის ჩემპიონის ტიტულით დაბრუნდები თვის ბოლოს საქართველოში წარმატებებს გისურვებთ ჩვენ სმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ რომ ჩემი გადაცემის სტუმარი იყო მძლევსანი მინდია ინდელაძე რომელიც უკვე ევროპის ჩემპიონატისათვის ემზადება და იგი როგორც მან აღნიშნა ცივლის გამართება იტალიაში. ჩვენ კი ერთმანეთს მომავალ კვირაში შევხვდებით ახალი გადაცემითა და ახალი გადაცემით კი არა და ახალი თემითა და ახალი სტუმრებით კიდევ ბევრ საინტერესო ახალგაზრდებს გაგაცნობთ ასე რომ ნახვამდის.